ჯარისკაცი იყო თავიდან და როგარი გორო ომი დაიწყო უკრაინაში თავიდან ივა ჯარს და წავიდა უკრაინაში საბრძოლველად და შვის ციტოცხლე გადაარჩინა მე მივიღე რომ ჩემი Luka Ukrayna'şı gmirulat dağupuli Tamas Suhiyashvili'ş şvilia. İs sul 4 წლის იყო, როცა მამამისმა თანამებრძოლების გადასარჩენად თავი გაწირა. Tamas Suhiyashvili გამოცდილი სამხედრო იყო. Მონაწილეობდა არაერთ სამშვიდობო მისიაში ავღანეთსა და ერაყში, იბრძოდა აგვისტოს ომში. Საქართველოს შეიარაღებული ძალები ხელისუფლების თრილების შემდეგ დატოვა. Მას თავისი მიზეზი ჰქონდა. Თითქოს სისხლში ჰქონდა გამჩნდარი სამშობლოს სიყვარული, რომ ხედავდა, რა ხდებოდა საზღვარზე და როგორ ნინელა ეს ოკუპანტები იწევდნენ საზღვარს და ანუ იქ არ ქონდა უფლება ბრძოლის, იმიტომ რომ არ იყო ნაბრძანები, რომ ანუ უნდა დაიცვათ სადარაჯოზე იდგა, მაგრამ ხედავდა, როგორ ყოველდღიურად იწევდნენ ნაბიჯ-ნაბიჯ ოკუპანტი ქვეყანა. Ukrayna'şı omis daçğebis momentçi Suhiyashvili'bis ocağşı ori arasulçlovani izrdeboda, 4 წლის Luka da 9 თვის Beka. Tamas უკვე სხვა სამსახური ჰქონდა. Inga Chochnidze იხსენებს, როგორ სთხოვა მეუღლეს ომში არ წასულიყო, მაგრამ ვერაფერს გახდა. Დაიწყო თუ არა Ukrayna'şı ომი, ანუ განაცხა, უნდა წავიდეო და ვერანაირად ვერ შეუშალე ხელი, მიუხედავად იმისა, რომ ბავშვი 1 წლისაც არ იყო, 9 თვის ბავშვი დამტყვა პატარა. Ტყუას არ მოუკლავს, იყო ძალიან ძლიერი, იყო ძალიან მებრძოლი ადამიანი. Სულში ჰქონდა ეს გამჯდარი, რასისულელი არანაირი თანხა, არანაირი აბსოლუტურად იდეაში არ ყოფილა მისგან, არც გამოგზავნაზე ხო საერთოდ ზედმეტია საუბარი. Ukrayna'şı çasulis şemdeg kartuali mebrzoli instruktori gaxta. Mas şeredzlo frontis tsinakhaze artsasuliqo, magram gulma arts amjerad moutmina. Ro chavita iqo instruktori tsutinda biçebs, magram imdenat apatara biçebi iqnen, anu tkva ro autsleblat unda gaqoloda tsinakhaze. Martlats ik Donetskis aeroportchi, Donetskis aghebis dros დაინახა რომ ბიჭებმა წამოკრეს ეგრეთ წოდებულ რასციაშკას ბომბაზე ფეხი და თაზომ ეს ვერ აიტანა ბიჭები ახეთ იქით გადაყარა და სხვისი სიცოცხლე გადაარჩინა მაგრამ ნახს თვითონ დაეფარა სანამ თანამებრძოლების სიცოცხლის გადასარჩენად ნაღმს ტანით გადაეფარებოდა ოჯახში ბოლოჯერ დარეკა იმ დღეს მისი უმცროსი ვაჟი 1 წლის გახდა იყო აფეთქებებისა და ძალიან მწვავე სროლის ხმა და ვუთხარი კიდეც რომ რატომ ასმენინებთ მეთქი ამ ყველაფერს ხო ვიცი ისედაც ნერვიულობთ ყველა და ამ ხმას რატომ ასმენინებთ მეთქი და იცი რომ დღეს ბავშვის 1 წლის გახდა მეთქი და მითხრა რომ ის არის მაპატიე უბრალოდ ისეთ სიტუაცია აქ რომ ჩამოვალ და აუცილებლად ისე მოგილოცა ბავშვის დაბადების დღეს თუმცა საბოლოოდ 17 იანვარს მეორე დღე რომ გაცენდა გავიკერო დაიღო. ამ დღიდან 7 წელი გავიდა. ბექა მამას მხოლოდ უფროსების მონათხრობით იცნობს, მაგრამ ბიჭმა ზუსტად იცის, რომ ის გმირის შვილია. დედა გორმიყო დაიმას რომ სხვისი ცოცხლი გადაარჩინა და რუსეთს ემიტულებოდა უკრაინის გამო. და მე ამაყება რომ გმირის შვილი ვარ. Gmiri mama Tamas Suhiyashvili chamosvanebis shemdeg mshobliur sopelshi 9 muxashi dakrzales. Omis gmiri samkhedro samtsimarze khelisuflebis artserti tsarmomadgeneli ar misula. Velodit ro khalkhi upro shetsuxdeboda upro khelisuflebis strukturidanats vinme movidoda. Tkivis gaiziareda ra iqo 1 saatit ro mosuliqo damdgariqo khalkhis gverdit. Inga Chochnidze ki or shvilthan ertad ukiduras gaqiroebashi sruliad marto darcha. Gmiris ojaqs kartuli otsnebis mtavroba ertkhelats ar dakhmarebia. Ar gtulian araprad ar gtulian saqirod ro ragatsit dagvekhmaron gorchi chagvit dagvitknen da rogor gitkhat. Ragatsa elementaruli mzrumeloba vigrznot ro am kveqnis mokhalakheebi vart anu da chema shvilma yamaqos ro qavs gmiri mama anu is ro რაღაცით გააკეთოთ სამძიმარი ხომ მაინც შეუძლიათ რომ უთხრან გარდაცვლების ოჯახებს თუმცა ამაოდ დაკავებული თანამდებობა და სამშობლო ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ დატოვა ვიცეპოლკოვნიკმა გიორგი ცერცვაძემაც ის აგვისტოს ომის გმირი იყო მიღებული ჰქონდა სამხედრო ჯილდოც მამაცობისათვის გიორგი ცერცვაძე სამსახურიდან ირაკლი ღარიბაშვილმა გაათავისუფლა ისე რომ მიზეზი არაუხსნია თუ როგორი იყო თავდაცვის სამინისტროს დატოვება წლების წინ ქართულმა მებრძოლმა პოსტსკრიპტუმს მოუყვა სიმართლე გითხრათ ჩუმად წავედი და ვწიროთ
იმ საქმეს რომ მოგაშორებენ. რითი ცხოვრობდი? აზროვნებდი. რისთვის აკეთებდი ამასთან რომ მოგაშორებენ? ძალიან ძნელია. გიორგი ცერცვაძე 2014-15 წლებში უკრაინის სახელმწიფო სუვერენიტეტსა და ტერიტორიულ მთლიანობას უკრაინის ერთ-ერთ ბატალიონში მოხალისედ იცავდა. 2016 წელს მცირეხნით საქართველოში ჩამოვიდა. უკრაინაში დაბრუნებული კი მოულოდნელად დააკავეს. როგორც გაირკვა, ქართველ მებრძოლს რუსეთი ეძებდა. ოკუპანტი სახელმწიფო მას შეთითხმილ ბრალს დებდა, თითქოს ცერცვაძემ 2003 წელს განზრახ მკვლელობა ჩაიდინა. რა განსხვა ექნება ადამიანს, როცა იჭერენ და მტერს აბარებენ? Çemi ocağı gavuş seni. Da fikreşi davranmıştı. Უკრაინის სასამართლომ ცერცვაძეს 40 დღიანი პატიმრობა შეუფარდა, სანამ გაირკვეოდა, რატომ ითხოვდა რუსეთი მის დაკავებას. მაშინდელი უკრაინული ოპოზიციისა და მიხეილ სააკაშვილის აქტიურობის შემდეგ ის მე-11 დღეს გაათავისუფლეს. გაირკვა, რომ რუსეთი კიდევ რამდენიმე ქართულ ოფიცერს ეძებდა. მაშინ გაჩნდა ვარაუდი, რომ ქართულმა მხარემ მებრძოლების პირადი ინფორმაცია, რომელიც საიდუმლო უნდა ყოფილიყო და მხოლოდ თავდაცვის სამინისტროში ინახებოდა, რუსეთს გადასცა. სამწუხაროდ, მე მგონი საქართველოსი არსებობს მე-5 კოლონა, რომელიც რუსეთზე მუშაობს. კი, ალბათ არსებობენ ვიღაც პიროვნებები, რომლებიც დაინტერესებული არიან და თანამშრომლებენ იმენა რუსეთზე. მოგვიანებით გიორგი ცერცვაძის ჯანმრთელობის მდგომარეობა დამძიმდა. მებრძოლი ისე დაიღუპა, ზუსტი დიაგნოზი ვერ დაუსვეს. ქართული ოცნების მთავრობა ამჯერადაც გაქრა. არაფრით არ გვეხმარება ეს სახელმწიფო. სახელმწიფოს არ ვიტყოდი, უფრო მართველობა ამ სახელმწიფოსი. არანაირ ყურადღებას ჩვენ არ გვაქცევს. ჩვენ არ ვარსებობთ საერთოდ. არც ამ ჭირდება. მაგათი დახმარება იქნება ჩვენთვის, რომ საერთოდ გაჩუმდნენ. გაჩუმდნენ მაინც. რომელ ფულს უხდიდნენ გიას, რომელ ხელფას უხდიდნენ გიას. ვინც მიდის, თავის ხარჯებით მიდიან. მიდიან ხოლოდ ახოლოდ სამშობლო სიყვარულით მიდიან იქ. ტანია ცერცვაძემ სახელმწიფოს დახმარების გარეშე სამი ვაჟი გაზარდა. ორი მათგანი ახლა საქართველოს თავდაცვის ძალებში ირიცხება. მე ხა ჩემ სამშობლოს სამ მებრძოლს უძდი. ამიტომ მე ვიცი, რომ ეს ბავშვები გაყვებიან მამის კვალს და მათში ვერავინ რასოდეს ვერ მოკლავს იმ სულს, რასაც ქვია მებრძოლის და რასაც ქვია სამშობლოს პატრიოტის და სამშობლოს სიყვარულს ვერ მოკლავენ, ვერ ჩაკლავენ მაინც. გიორგი ცერცვაძის უფროსი ვაჟი ახლა თავდაცვის აკადემიაში სწავლობს. უკვე საკუთარი ფორმაც აქვს, მაგრამ როგორც ამბობს, მაინც მამამისის ფორმის ტარება ურჩევნია. წელიწადი 4 თვე ოპერაციაში ვარ. სავარდებულობა ვიარე იქ, სადაც მომწევი მსახურობდა შინაგანში. გადავედი აკადემიაში და სწავლობ საოფიცრუზე. ჩემი ფორმაც მოკლედ, მაგრამ სიმბოლურად ეს მათი. ეს არის ჩემი ფორმა. ამ ფორმას ახსოვს ბრძოლები, ომები, უკრაინის ომი ახსოვს. ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ შეიარაღებული ძალები უამრავმა გამოცდილმა სამხედრომ დატოვა. დიდი ნაწილისთვის ეს ნაბიჯი იძულებითი იყო. ოფიცრებს ავალებდნენ ჩვენება მიეცათ სამხედრო მაღალჩინოსნებისა და მთავარსარდლის წინააღმდეგ. უკრაინაში ომის დაწყების შემდეგ ქვეყნიდან წასული ოფიცრები საერთო მტრის წინააღმდეგ ბრძოლაში ჩაებნენ. ეს იყო ჩვენი პატრიოტული სურვილი, ავდექით, შევიკარეთ, ჩამოვედით და ვეხმარებით უკრაინელებს იმ დაპყრობლების წინააღმდეგ, რომლებიც დაესწრნენ ამ ქვეყანას და უნდათ მისი დაძიზგნა და დანახევრება. ქართული ოცნების ხელისუფლებას მათი გმირობა არასოდეს შეუმჩნევია. პირველი სკანდალური განცხადება კი თავდაცვის სამინისტრომ 2015 წელს მინდია ჯანელიძის მინისტრობის დროს გააკეთა. უწყებამ გმირულად დაღუპული ალექსანდრე გრიგოლაშვილის ოჯახს მიუსამძიმრა და ქართველი ჯარისკაცის სიკვდილში ყოფილი ხელისუფლება დაადანაშაულა. ალექსანდრე გრიგოლაშვილის მსგავსად უკრაინაში დაღუპულ ქართველ სამხედროებს შორის ბევრია ისეთი, რომელიც 2008 წლის გმირი იყო. ხელისუფლება არც ერთი მათგანის სამძიმარზე მისულა და არც შემდეგ მოუკითხავს მარჩენალ დაკარგული ოჯახები. 2008 წლის აგვისტოს ომის გამოძიება ჰააგის სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლომ გუშინ დაასრულა. საბოლოოდ დადგინდა, რომ არც ერთ ქართველ მებრძოლს სამხედრო დანაშაული არ ჩაუდენია. სწორედ აგვისტოს ომის გმირი მონაწილეები 2012 წლის შემდეგ იძულებული გახდნენ დაეტოვებინათ სამშობლო. ნაწილმა ბრძოლა სწორედ უკრაინაში განაგრძო. მათი რიცხვი განსაკუთრებით 24 თებერვლის შემდეგ გაიზარდა. ქართულმა ოცნებამ წლების წინ დადგენილი პრაქტიკა არც ახლა შეცვალა. არ მიუსამძიმრა გმირების ოჯახი წევრებს.
არ დაკრძალა ისინი ძმათა სასაფლაოზე. Არ გაუწია მათ მცირეწლოვან შვილებს მატერიალური დახმარება. Და უფრო მეტიც, თავისუფლება მისცა შეებღალა მათი ღირსება, ვინც იბრძოლა და მოკვდა, რომ ეცხოვრა საქართველოს.